დაპირეთეს ში გადაცემის მეორე ბლოკში ჩვენი სტუმარია ჭონდიდის ყოფილი მიტროპოლიტი მეუფე პეტრე. მეუფეო, საუბარს თქვენთან დავიწყებ ასევე შაქარაშვილის საქმით, რომელიც თავარია ყოველ შემთხვევაში დღის წესრიგიდან არც საზოგადოების, არც მედიის არ გადის და კვლავ აქტუალურია ეს თემა. მე მაინტერესებს თქვენ რა კითხვები გაგიჩნდათ ზოგადად, რასაც უყურებდით ხო რეალურად, რაც შუქდებოდა მოისმინეთ განცხადებები ორივე მხარის მხრიდან, რა არის კითხვები, რომელზეც არ გაქვთ თქვენ პასუხები? Ანა, მოგესალმები, მივესალმები ტელემაყურებლებს, მინდა მოგილოცო ახალი ფორმატი გადაცემისა კამპანიის რანგში და წარმატებები გისურვოთ. ერის საკეთილ დღეებად. მადლობთ. მინდა მიუსამძიმრო გარდაცვლილი გიორგის მშობლებს, ეს დიდი ტრაგედია, რაც მათ ოჯახში დატრიალდა და დანაკლისი არის სრულიად საქართველოსთვის, ქართული სპორტისთვის და ასე შემდეგ და შევთხოვთ უფალს მისი სულის მართალთა წიაღში დამკვიდრებას. რა თქმა უნდა, სამწუხაროა, რომ მიუხედავად მწარე გამოცდილებისა, მიუხედავად იმისა, რომ აი უკვე ძალიან მიუახლოვდა სახელმწიფო ახალ არჩევნებს და ხელისუფლებამ აქაც უნდა რაღაც გამოწვევად მიიღოს ეს საქმე და გამოცდა უნდა ჩააბაროს, როგორც თითქოს არაფერი ამ კუთხით, ესე იგი როგორც მაჩალეკაშვილის საქმეში, როგორც ციანიდის საქმეზე, როგორც აბგან მუხთალისა თუ სხვა და უშოთ ხორავას ქუჩისა, რა თქმა უნდა შეკითხვები ძალიან ბევრია და აქაც როგორც იგივე ციანიდის საქმეში ჟურნალისტიკა და თქვენ მედია უფრო წინ წახვედით, უფრო დაეხმარეთ საზოგადოებას და ალბათ არწმუნებული ვარ ოჯახსაც კი და ახლობლებს გათვითცნობიერებაში, თუნდაც ის რომ ეს კი შეკითხვები, ობიექტური შეკითხვები დაისვას, რომელზეც პასუხი რა თქმა უნდა ხელისუფლებას არა აქვს და მე პეტრე, ხრჩებად განცდა, რომ ვიღაცები ხელს აფარებენ ვიღაცებს, ესეთი განცდა ხრჩებად? იცი, თუ ესე არ არის დაუშვოთ, ماشي ძალიან დიდი უგუნურობაა, როცა ის საზოგადოების ნახეთ აბესინეთ ერთ-ერთ არხს ქონდა ასევე კვლევა რეგიონის მასშტაბით და ადამიანები უბრალო მოსახლეობა აბსოლუტურად ობიექტურად აფასებს, რომ ესე იგი ერთი რომ იმედი აქვთ გაცრუებული, რომ ეს ხელისუფლება რამის ჯანსაღაც უყოფილად გამოიძიებს, მეორე რა თქმა უნდა ეს ადამიანი რომ დღემდე ძალიან მარტივია, როდესაც ექსპერტიზა ჩატარდა და პირველ დღესვე არ იქნა დასკვნა დადებული თუ დაიხჩო ადამიანი წყალში, ხა მე არავარ ექიმი და არც იურისტი, მაგრამ ძალიან მარტივია დამხჩვალი ადამიანისა და ესე იგი მოკლული ადამიანისთან გარდაცვლის, აც უკვე გარდაცვლის წყალში ჩაგდებულის განსხვავება ერთმანეთზე ვერ წარმოვიდგენია, რომ ის რამე პრობლემას წარმოადგენს. ამის იქით რო არ წავიდეთ, ანუ პირველ დღესვე უნდა თქმულიყო და დღესვე უკვე უნდა ვიცოდეთ ჩვენ ადამიანი გარდაცული აღმოჩნდა ამ წყალში, თუ ესე იგი დაიხჩო წყლით და რატომ არ ვიცით მაშინ, როგორ ფიქრობთ? Ну ეს ბუნებრივია, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არის ზოგადად არის პრობლემა, როგორც ხედავ სახელმწიფოში, აი საგამოძიებო ორგანოები არიან ძალიან ესე ვთქვათ რაღაც დაბალი დონისა თუ ხარისხის, ან სპეციალად ამას აკეთებს ზოგადად, აი ამბობდა ერთი ექსპერტი, რომ პოლიციამ უფრო მეტი იცის ვიდრე პროკურატურამ ამ შემთხვევაში, როგორ ხდება და უშად, აი სტრუქტურულად სისტემური პრობლემა, ანუ ერთი რომ სისტემური პრობლემის ნაწილია ყველაფერი, მეორე რა თქმა უნდა როგორც ყოველთვის ესე იგი საქართველოს შეგოს ჩვენ მოისმინეთ, თურმე კორუფცია შეიძლება საზღვარზე რაღაც ქართულ ვარიანტში ჯიგრულად არსებობდეს, ასევე ჯიგრულად შეიძლება ვიღაცა ცდილობს ამ საქმის რაღაცას არასწორი მიმართულებით წაყვანას. ეს ძალიან მარტივია, ანუ თუ ქართულ ვარიანტში ეს შესაძლებელია თეორიულად, ქართულ ვარიანტში ხდება, რა თქმა უნდა, სწორად ობიექტურად არ გამოძიება, ბუნებრივია და ეს არის ძალიან დიდი შეცდომა. მე უფრო, როდესაც საკითხი არის ესეთი მნიშვნელოვანი და თქვენ სხვა საქმეებით ჩამოთვალეთ, ხო იგივე აფგან მუხთარი, ლუკა სირაძის საქმე, ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლობის საქმე, ახლა გიორგი შაქარაშვილის საქმე, აქ სად უნდა იყოს საპატრიარქოს როლი? აი თქვენ ახლა სასულიერო პირი ხართ, თქვენს კითხვებს სვამთ და თქვენს შეფასებას აკეთებთ, ხო? რატომ ვერ აკეთებს ამას საპატრიარქო? საპატრიარქოს როლი აქ ისეთივია, როგორც სექციანდის საქმეში. როგორც ციანლიდის საქმე ბინძურად საპატრიარქომ ხელისუფლება გახვია შარში, როცა ამბობენ შარში გაეხვია, გახვია შარში და დღემდე ვერ გამოდიან, მართლაც დამოკლეს მახვილი არა თუ საპატრიარქოსთვის, ასევე ხელისუფლებისთვის იგივე ეს გაწამებული უდანაშაულო მღვდელი, რომელიც დღემდე საპყრობილეშია უდანაშაულოდ და არც არავინ კითხულობს მას და არც არავინ დაინტერესებულა და უშად ამ პანდემიის შემდეგ მისი ბედით ამ მდგომარეო ჯავთობთან შენ ხოლოდ ვისმედით საპატრიარქოს ხიდან ცილისწამებულ კომპანიას პირველი დღიდან მამაოს
დისკრედიტაციისა, ჩემი თუ ყველა ადამიანისა, ვინც სიმართლე მოითხოვა, შეკითხვები დასვა, ან საღი ესე იგი, პასუხი გასცა შეკითხვებს და კი, იქ სასულიერო პირი იყო ფიგურანტი და ეს ხომ საერთოდ სხვა кейსია, მე უფრო აქ რატომ უჭირთ? Uçurt imitoron sapatriarko, esi sapatriarko, esi patriarkia, romelis jer kide totalitarul rejimistro, sabchota khelisuflebas, romelsats milionobit adamianebis tsodva, tsameba, ganadgureba, kisrad dghemde, ese igi, tsodva daatsevs, sapatriarko tserda khome patriarki dghesasstavlebs uotsavda kreums საბჭოთა ხელისუფალს და ამბობდა რომ ჩვენ საშინაო და საგარეო პოლიტიკას და კურს აბსოლუტურად უჭერთ მხარს. ანუ ეს ის საბჭოთა მართლობა საპატრიარქოსი რომელსაც პრობლემა არ ქონდა ტოტალიტარული საბჭოთა რეჟიმის და მართლობის დროს. აქედან გამომდინარე ეს ის საპატრიარქო რომელსაც პრობლემა არ ქონდა სამოქალაქო ომის დროს როდესაც ეროვნული კანონიერი ხელისუფლება ძალადობრივად იქნა დამხობილი, როდესაც მხედრიონის თარეში ხალხს ქუჩაში ხრეტდნენ პირდაპირ, სამეგრელოსაც ააციოგეს და საპატრიარქოს შეკითხვები არ დაუსვამს. ამ შეკითხვებზე კონკრეტულად ამ საქმეზე გაქვთ თუ არა ახალს არაფერს ხედავთ? მესმის, გაქვთ თუ არა განცდა იმედი მაინც რომ ამ საქმეზე გამოძიება დადებს იმ შედეგს, რომელიც გასცემს ყველა შეკითხვას პასუხს? იცით, ეს არის დამოკიდებული თქვენზე, მედიაზე, რომ რა შეიძლება მეტად საზოგადოება მოითხოვოს თუნდაც არჩევნების ბოლომდე ამ საკითხებზე, აბსოლუტურად ყველა შეკითხვაზე, არსებულ შეკითხვაზე პასუხის გაცემა. თქვენზეა დამოკიდებული. თუ ეს ზეწოლა მოხდება საზოგადოების და მედიის მხრიდან, ხელისუფლება უნდა გახდეს იძულებული, რომ ეს იგი დაიხოს. მე უფრო ბევრი ზეწოლა იყო, მაგრამ შედეგი მაინც არ გვინახავს კონკრეტულ გამოძიებებთან დაკავშირებით. თქვენ მე ამას გულისხმო, მაინც უნდა, ესე ვთქვათ, ბრძოლას მაინც არ. აი, არჩევნები ახსენეთ, სწორედ მე უფრო პეტრე, რას ველოდებით ამ არჩევნებზე და როგორ ფიქრობთ, ამ არჩევნებზე დაჭირდება თუ არა ქართულოცნება საპატრიარქოს მხარდაჭერაც? მრევლი ხო პოტენციური ამომრჩეველია? დიახ, რა თქმა უნდა, საპატრიარქოს და მრევლის, ესე ვთქვა, მხარდაჭერა დღემდე და ამიტომაც არის დუმს თვითონ და რა ფორმით გამოიყენებს სიანდის საქმეში თუ ის რომ მამაო დღემდე არის ციხეში და ხელისუფლება არანთავისუფლებს მას. ესეც რა თქმა უნდა უკვე საპატრიარქოსთან გარიგების, ის რომ საპატრიარქომ და წმინდა სინოდმა ერთსულოვნად მოითხოვა, თითქოს მოითხოვა, ანუ აქაც თაღლითობა და სიცრუე, ესე იგი პატრიარქის მხრიდან, რომელსაც მოვითხოვეთ მამა გიორგის განთავისუფლება, თითქოს პრეზიდენტი მისი ლოცვაკურთხევი და მის მიერ ნინოდ გამოცხადებული და ასე შემდეგ, ესე ვთქვათ, რომ არანთავისუფლებს მას და უფრო ზევი დგას და ამ დროს დღესასწაულებზე ასევე ძალიან დიდი პატივით ისესწრება პატრიარქის მსახურებებს, ალბათ სვეტი ცხოველშიც ალბათ მიბრძანდება 14-13 ესე ვთქვათ ივლის, ხომ ამის ფონზე, როდესაც მამაო ის ციხეში რჩება, ნუ უბრალოდ ძალიან დიდი უსინდისობა, უპასუხისგებლობა, ისევ იგივე რაც წმინდა მამის უთქვამთ, ანუ რა ფორმით დასჭერდება? არ წამს და სირცხვლის გზობა არ გადაჩნია. აი ეს მე უფრო რა ფორმით დასჭერდება ქართულოცნება საპატრიარქოს დახმარება ამ გამდამწყვეტი არჩევნების წინ და დაეხმარება კი ეკლესია ისე ქართულოცნებას, რომ მესამე ვადითაც დარჩეს ხელისუფლებაში? თუ გაქვთ ამის მოლოდინი, რომ მესამე ვადით ისე საპატრიარქოს გონია ხოლმე და ზოგიერთი, ესე ვთქვათ, უვიცი მღვდელმთავარი ამბობს, თურმის ეცაში წყდება ნამდვილად საკითხები და მათ უწებათ, მაგრამ მათ ნამდვილად მათი მდგომარეობიდან გამომდინარე, მათი ანტიქრისტიანული მდგომარეობიდან გამომდინარე ძალიან დიდი ეჭვია, რომ მათ ეუწყებათ. ხომ ეს მოცემულობა არ გვაქვს, რომ ივანიშვილის ბედი ზეცაში წყდებოდეს? ფეპეტრე, საქართველოს ქართული ერის ბედი წყდება ზეცაში? დიახ, ამ შემთხვევაში პოლიტიკურ ბედზე ვსაუბრობ. რა თქმა უნდა, უნდა მოხდეს აუცილებლად გაჯანსაღება მდგომარეობისა, უნდა მოხდეს ცვლილება, უნდა შეიქმნას კოალიციური მართლობა გარდამავალი, რომელიც მე ესე წარმომიდგენია 24-ზე იქნება მესამე ვადით ხელისუფლებაში. მე ნამდვილად ვერ ხედავ, მათ ამოწურეს, უფრო მეტიც ქართულმა ხალხმა და ამომრჩეველმა აი შეცდომაც უნდა მოინდანიოს, რაც ემოციურ ფონზე 2012 წელს არჩევნების დროს მიიღო გადაწყვეტილება და ძალიან ბევრი ვთქვათ მოტყუდა ამ კუთხით. აი მე პირადად მაგალითად ვიტყოდი, როცა თქვენ ამერიკელი კონგრესმენები ახსენით, რომ აი ბატონ ბიძინა ივანიშვილთან პირად საუბარში 2019 წლის გაზაფხულზე ძალიან ისე ვთქვათ ამაყად და თავმომწონედ ისე ვთქვათ კმაყოფილი აღნიშნავდა, რომ აი 6-7 წელი დაჭირდა იმისათვის, რომ 2012 წლიდან 19-ამდე ამერიკელები დარწმუნებულიყვნენ, რომ ის არ არის რუსეთის ადამიანი, რუსეთის კაცი და ასე შემდეგ. ბოლომდე ვერ დაარწმუნა, როგორც ხედავთ, ამას შემდეგ მოყვა 2000 ესე ვთქვათ 20 წლის 20 ივნისის საღამოს, შემდეგ 20 ივნისის საღამოს გაგრძელება, შემდეგ ესე ვთქვათ სიტყვის გატეხვა
და ასე შემდეგ უამრავი სხვა ფაქტორები დღემდე რამაც რა თქმა უნდა ანაკლი ისაკითხის ჩავარდნა და ასე შემდეგ რამაც საბოლოო ჯამში თავდაყირა დააყენა 7 წლის მოპოვებული ნდობა. Akidan gamodire წარმომიდგენია თუ რამდენად ესე ვთქვათ უხერხო მდგომარეობაში არიან და კრიზისული მდგომარეობა ამ შემთხვევაში ხელისუფლებას. მესმის 20 ივნისი ახსენეთ მე უფე პეტრე. Არც ამერიკელები არ უნდა წყვეტენ ქართული ერის ბედი ქართულმა ერმა უნდა გადაწყვიტოს და ნამდვილად გადაწყდეს ეცეში. Ანუ რას გულისხმობთ? Უნდა გულისხმობ იმას რომ ქართული ადამიანი ამორჩელი უნდა იყოს თავისუფალი. Unda იყოს თავისუფალი, მას უნდა უნდოდეს თავისუფალი დამოუკიდებელი პრინციპული საქართველო. Ანუ ეს კონგრესმენების განცხადება რამე გავლენას მოახდა ეს თუ რას გულისხმობთ? Არა, მე იმას ვამბობ, რომ ჩვენ მხოლოდ მათი განცხადებების იმედად და ანაბარად არ უნდა დავრჩეთ. მოახდეს, რა თქმა უნდა, ეს კარგია, მაგრამ არც უნდა ფჭირდებოდეს მათი რჩევები ამ კუთხით. აი ეკლესია უნდა ღებულობდეს იგივე როდესაც პირობა არ სულდება, სიტყვა გაჭდა 20 ივნისთან და დაუშვათ კონსტიტუციურ ცვლილებასთან დაკავშირებით, ანუ პროპორციულ არჩევნების გადაწყვეტილებას. აი საპატრიარქოს უნდა, პატრიარქი, მაგრამ თვითონ სიტყვის გამტეხი, თვითონ ესე ვთქვათ, განკურნალო განკურნე თავი შეგნებს. საპატრიარქო უნდა ერეოდეს, ისევე როგორც საპატრიარქო უნდა ჩაერეულიყო 90-იან წლებში, 90-იან წლებში დაუშვათ, რომ სამოქალაქო დაპირისპირება არ მომხდარიყო და სიტყვა. 20 ივნისი ახსენეთ და არ შემიძლია კითხოთ მიმართოს თქვენი განცხადება 20 ივნისთან დაკავშირებით, როდესაც თქვენ თქვით, რომ გიორგი გახარია იყო მსხვერპლი და რომ გიორგი გახარია არ არის მთავარი პასუხისმგებელი 20 ივნისის ღამის მოვლენებზე. ვისი მსხვერპლია გახარია? დღეს ისიც იმ რიგებშია, სადაც მაშინ იყო 20 ივნისის დროს და არ ამგონია ეს მსხვერპლად გრძნობდეს თავს. თქვენ რას ფიქრობთ, ვისი მსხვერპლია? ეს სიღრმეში ხოიცით ვერ ადამიანი ფაქტებს ვერ გაექცევა და სინდისი ყოველთვის აი ღმერთთან უკნას ვის. მესმის, მაგრამ ის ახლა მთავრობის მეთაურია და შეიძლება ის პირველი ნომერი იყოს. მე ადამიანი ამ შემთხვევაში არის უსამართლობის ძალმომრეობის პატივმოყვარეობის დიდების მოყვარეობის მსხვერპლსაც შეიძლება არ შეგიძლია რომ ესე იგი ხმა აღიმაღლო და უპირისპირდე სისტემას იყო პირდაპირ იყო სამართლიანი და დათმო დაუშვათ რაღაც საკუთარი პატივი ქვეყნის თავისუფლების დემოკრატიული ფასეულობების დაუშვათ ხარჯზე და სამართლიანობის ხარჯზე პირველ რიგში და იმ ადამიანების იმ სისხლის ფასად თუნდაც რომელიც უსამართლოდ დაიღვარა 20 ივნისის საღამოს. გასაგებია, როგორც მე ვხვდი, გახარია თქვენს ფავორიტად რჩება, მაგრამ ქართული ოცნება არა. ფავორიტი ვერ იქნება ადამიანი, რომელმაც უმძიმეს უზნეო ცოდვაში მხელებული პატრიარქზე გააკეთა განცხადება, ესე იგი, რომ პატრიარქი არის ქვეყნის წარსული, ანუ სოდომია და უზნეობა ყოფილა საქართველოს წარსული აწყო და მომავალი ვერაფრით ვერ დარჩება, ბუნებრივია, მაგრამ მე ობიექტური ვარ ამ შეფასებაში, სადაც არის მსხვერპლი ადამიანი და არ იყო ძალა, ის უნდა ვთქვა, ანუ იგივე აზრზე ვრჩები, აი მსხვერპლი რამე ქებადიდებას და კარგ შეფასებას არ ნიშნავს, მსხვერპლი არ უნდა გავხდეთ. ადამიანი მსხვერპლი მხოლოდ ხდება ადამიანი, რომელსაც მონური ფსიქოლოგია გააჩნია, ანუ თავისუფალი ადამიანი, ღირსების მატარებელი ვერ მსხვერპლი ვერ გახდება ვერასოდეს. ის იქნება მსხვერპლი და მონა ერთგული მხოლოდ სამშობლოსი და ესე იგი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს როგორც ჩვენი წინაპარი დაბადებულა რომ იყო მონა და საქართველოს მედგას უღელი საქართველოს უღელი უნდა დავიდგათ. გასაგებია. დიდი მადლობა მეუფე პეტრე ჭონდიდის ყოფილი მიტროპოლიტი მეუფე პეტრე იყო გადაცემის მეორე ბლოკში ჩვენ სტუმარი.